ასდაკის სცენიდან რამაზ ჩხიკვაძესთან ერთად წავიდა. ფალებში ცხრემლები გვედგას უყურას. ხელმოწერას გავს გაკეთებული არქიტექტორის როგორი უნდა იყოს მისი საფლავი. რამაზ ჩხიკვაძის იუბილე. ეკსკლუზიურად პირადი. მითხარო, მე ძალიან მომწონხარო, მაგრამ თუ არაო, წინასწარო მითხარიო, რომ არ ვიწვალოთ. მაიც თქვენ ყველაზე მშვენიერია. და მოულოდნელი შოუ ექიმს მეწარმეს და ლიდერს. ხუმრობის გარეშე მინდა ვთქვა, რომ მე ლონდონში ვსწავლობდი. ერთი წუთი, ორი წუთი. ნიუ-იორკში გაქვს შოკი. იმადობა. ექსკლუზიურად ბიტანეთის ელჩი სტუდიაში. ჩემთვის დიდი ხატოზია ნანუხა შოში სტუმრობა და ამერიკის ელჩი მეუღლესთან ერთად. პირველი პაემანი მართლა ბეისბოლის მატჩზე ქონდათ. ნანუკა ჟორჟოლიანის შოუ ყოველ სამშაბათს საღამოს 10 საათზე.